სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. ძაღლების შეჯვარება სკვერში. მე მგონი ეს არის, ეს ადგილი მითხრა მე. ეს არის? ხო. კარგი რა ბექა. რატო? რა? უკეთესი ადგილი ვერ შეარჩიეთ? რა არის ეს? უკეთესი ადგილი რა გინდოდა ეხლა ვერ გავიგე. რავი, აი ჩვენ სადაც ვიყავით. 112-თან? არა, რა 112-თან. აბა რა გინდა? სასტუმროში. ო, სასტუმრო და კინგ დევიდში ავიყვანდი კიდე ეხლა, ხო იცი. შევაჯვაროთ უცებ და წავიდეთ მერე სახლში. კვაზი, მოდი ცეთან, მოდი. მოდი ცეთან. რანაირია? ცოტა ჩაფიქრებულია, რაზე ფიქრობ, რაზე, დიდიკო. ხო, ნეტა თუ ხვდება ეხლა რატოა მოსული? ხვდება ყველაფერს. კარგი რა, რას ხვდება? კაცებ ხო ვერაფერს ვერ ხვდებით საერთოდ და ვერც ეს ვერ მიხვდება. მომისმინე აგერ. ჩვენ რაც გვჭირდება ყველაფერს ხვდებით. კვაზი, ხო არ ნერვიულობ? კაი, შეჩება, ნუ ნერვიულობ. ანუ ვილაპარაკები ეგეც სიტყვებით. კაი, ვამშვიდებ, კაცურად ვამხნევებ. სად არიან ამდენი ხანი რა, ვერ მოვიდა. კარგი, ხო იცი გოგოებს დაგვიანება გვიყვარს. აუ, ისე სულ მინდოდა მაგის კითხვა. რატო აგვიანებ გოგოები? რამე ჩამორჩენა გააქვთ? არა. აბა? ეგრე გვინდა და ეგრე ვიქცევით. მერე რა? ანუ პროსტა ესე გადაწყვიტეთ? კი. რა პრობლემაა? კვაზი ასეთები არიან, ვერაფერს ვერ იცი. გამარჯობა. აა, გამარჯობა. მიშა გენაცვალე. დეკა, ჩვენ ვისაუბრეთ. ვაიმე, ეს ვინ არის? სიძე. აი, ჩემი იქით ტოტო, ნახე. აა, ის არის. ბოდიშო დაგვაგვიანდა, გოგოა და ხო ხვდები რა, იპანჭებოდა. აა, ის არის ნახე. არა, უშ, ჩვენც ეხა მოვედით. დისტანცია ხო ხვდები ეხა იქით, იმიტომ რომ თავსი ფასი. ვაიმე, ეს ვინ მყავის, ვინ აუ, მყავის. უკაცრავად. ეს არის თქვენი ძაღლი? ეს არის? კი, რა იყო? არა, არაფერი, არ გგავთ საერთოდ. რატო? აუ, რა მაინტერესებს, აი ხა გოგოს მამა ვარ, ხო ხვდებით რა, ნახე რა საყვარელი ძაღლი ყავს. კი, ძალიან საყვარელი. აი რა მინდა, იცი, აი ხო სუფთა სისხლია რა, ეგ ხო კი, ზმაო, რა საუბარი. ტანზე შეხედე რა ტანზე დგას. ძალიან კარგი და აი დედმამა? დედმამა, დედა ქართველია, მამა ჰოლანდიელია. ძალიან კარგი და ბებია ბაბუა? ბები არის ფრანგი და ბაბუ არის გერმანელი. ძალიან მაგარი. დიდი ბებია და დიდი ბაბუა? ჩემო ძმაო, დიდი ბებია და ბაბუა ჩემი არ ვიცი ვინ იყო და საიდან იყო და თუ ვაჯვარებ, შევაჯვარო რა ვიცი. ო, მესმის, არა, გოგოს მამა ვარ და ხო ხვდები რა. გოგო მყავს და. როგორ უყურებს? უკაცრავად, სუფთა სისხლია? ეხა ხო გითხე. რა თქმა უნდა. და საბუთები თუ გაქვთ? რა თქმა უნდა. შეიძლება რომ ხო. ძალიან კარგი. ნახოთ რა. აი მე ხვავე. აი ნებეთ ეს არის საბუთები. ხო არ მაგრამ სხვათა შორის მანამდე ხო არ გავიყვანო. არა, რა უნდა გაიყვანო, მოიცა არსად არ წაიყვანო. შეეჩვიოს ჯერ უყუროს ახლა. ძაღლია, ცხოველი ხო არ არის, არა? არ გაუყვანო. ო, თებშიც ხო არ გავატეხინოთ ახლა, რა გინდა მივიყვანოთ. კარგი ხო, მიდი მივიყვანო. სხვათა შორის წინაპრები ყავდა სასწაული. აი ყველას ყველაფერი აქვს მოგებული. იმდენი დიპლომები და სიგელები აქვს გაგიჟდებით და თან კიდე მის დიდ ბაბუას ესეთი რაღაც გაუკეთებია რა, საერთო დოგი დაუკბენია. შემდეგ გამოუშვეს, გადმოასახლეს აქეთ დიღმის ძაღლთა თავშესაფარში და იქინე წამოვიყვანეთ ჩვენ ჩვენის უსაყვარლესი. ნახე, ნახე. ოიმე, ოიმე. აი ეს აქ დაგავიწყე. გადახენეთ ყველაფერს. რა იცხოვრა ამ ძაღლმა რა. რაღაცა. მაგარი ძაღლია მე, მაგათო. აი მე ერთი წუთი რა, რატო არ შვებიან არაფერს? აა. შეიძლება რაღაც არ დაევასა ჩვენსას და მაგით. მოდი შეხა ერთი წამი. არა, ერთი წუთი რა, რას ქვია არ დაევასა. ანუ რა ჭირს ჩემს ძაღლს თქვენი ძაღლის დასაწონი? ანუ მართლა მაინტერესებს. არა, დაიკო, სხვანაირად არ გამიგო ეხა. არა, ძალიან ცუდად გამოგივიდა. არა, საწყენად არ მithქვამს ნამდვილად. უბრალოდ ცოტა ჩვენი პრეტენზიულია, ცოტა წუნია რა და საჭმელს ასაჭმევთ. ორაგულს. ორაგული. აა, ვაიმე ბექ. რა, ორაგული ცუდია თუ რა? არა, ცუდი. უბრალოდ თბილები გამოიხეხა. არა, უბრალოდ ჩემს სიცოცხლეს არ უყვარს თევზის სუნი. აი, მე მითავს ეს დახირება. ერთი წუთი რა, ანუ კბილებიც გამოიხეხა და სახლიდან ისე არ გადის, სავლები რო არ გამოივლოს ჩემმა გოგომ. აბა გამოსვლისას ორი დილოლი დაღეჭა და რა უმეტი რა უნდა გააკეთოს? არა, მესმის თქვენი. აბა რა უნდა, რა ვიცი. აუ, რა მაინტერესებს, იცი? შენი პირველად ხო არ არის გოგოსთან, ანუ ქალთან რა? არა, ძმაო, რა პირველად. ჩემმა ძმამ წაიყვანა ადრე რა, ბიძამ ისმა გაიყვანა ადრე საგულაო და. არა. ლუსი. ლუსი ქვია? ხო, ლუსი ქვია. აუ, რაღაცა არ შვებიან არაფერს და სხვანაირად რო დავაკავშიროთ ერთმანეთთან, არა? ბოდიში, რა სხვანაირად უნდა დავაკავშირო, რა გინდა? რა სხვანაირად, აი როგორც Bluetooth-ი, Wi-Fi უკავშირდება, აბა არ შვებიან არაფერს და რა გავაკეთო? აიდრობთ, მივადოთ ერთმანეთს. ნუ კარგი რა. რა კარგი რა, აბა რა თავჭრია აქ, აი სისულელეებს. თქვენ არის ჩხუბები, მე მივხედავ. მე მივხედავ. კვაზი, ლუსი. კვაზი, მიდი ეხა. მე რას ვიყურებ, იმასთან მიდი. ო, თამამად ბიჭო, ნუ გეშინია, იცის უკვე რომ მაგ თემაზე ხარ მოსული. კვაზი, მიდი რა თამამად. ბიჭო, მე ნუ მიყურებ, იმას უყურე, იმას. ლუსი. დასუნე ეხა. ო, სადაი დასუნე, როგორც სუნავ ხოლმე. აუ, ყველაფერი მე უნდა ვაჩვენო. მოდი და სად მიდიხარ? მოდი. არ უყარს, რატო ერევი, კაცო? ვაჩვენებ უბრალოდ. არა, თვითონ მიხედავე, რა უნდა აჩვენო? ვაიმე, მგონი კაკაშკებს შვება თქვენი. შეხედეთ. მოთხოვნილება. ახლა ჩაკო რა, მოდი უცბად. ერთი წუთი კაცო, რა ბუნებრივი მოთხოვნილება, სახლში ვერ მოითავა? მოდი აქ რა. მოიცადი აბა. შეხედი აბა. აი ეგრე. ხო, ეგ არის. რა მოხდა ეხლა? ანუ ნეკებს რო ესე იზავ გადააჯვარებ და ესე გაქაჩავ, ანუ ძაღლი ფუფებს ვეღარ შვება რა. ანუ არ ვიცი როგორ ხდება, მაგრამ ბავშვობაში არ გაიკეთებია ესე. ესე გაქაჩავ და აი ფაქტია რომ ვერაფერი ვერ ქნა ეხლა. მე საწყავი. ხედავ, ლუსი. ბოდიში მირეკავენ ერთ წამით. ალო. დიახ, მე ვარ ძაღლის მეპატრონე. ისა, ჩემო ძმაო, ხვალინდელი დღე დაკავებულია მთელი დღე რა დილიდან და ზეგ შეგვიძლია რა, სამზე არის ერთი და ცოტა ძალები რო აღიდგინო სადღაც 5-ისთვის რა, 5-6-ისთვის. ოკეი. ოკეი. კარგი, ზეგამდე აბა მაშინ. ოახ, ჩემი. მე დედალი ძაღლების რიგი დგას. ძაღლების ალენ დელონია რა ჩემსავით. უკაცრავად, თქვენ ძაღლების ალენ დელონი ხართ? არა, მე ქალების ალენ დელონი ვარ. არ გავარ? აა, კი, აი ბოლოს როგორიც მახსოვს, ზუსტად ისეთი ბრძანდები. გაიხარეთ, მადლობა. თქვენსას რა ქვია? კვაზი. ხუთი ფეხია აქ? ხუთი? კვაზი რა იყო? ძალიან შესაჯვარებელია. საღო კვაზი ჩემი. კვაზი. მიდი ეხა რა. მიდი რა კვაზი ეხა რა. შეიძლება რომ უყურეთ მაგიტო რაღაცა. ხო. კვაზი მიდი ეხა. კვაზი ნუ გერიდება. მიდი, არ გიყურებთ არა. მიდი, ოპა, კარგია, ეგ არის. აუ, ამდენი არ მინერვიულია, საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე რო გავიდა, იმის მერე დედას გეფიცები რა. მიდი კვაზი რა. ეგ არის, всё. ჩვენი ბიჭი. ჩვენი ბიჭი. მოკლედ 7 თვეში ვხვდებით. 7 თვეში რატო? ერთი შვილი ხა უნდა მოგცეთ ჩვენც ერთი ლეკვი. უკაცრავად? ისა. ხო. ლეკვები უნდა იყვნენ დედასთან, მამას უნდა შაბათ-კვირას მოვა და გაასეირნებს. ერთი წუთი ახლა ვერ გავიგე. მამას ერთი ლეკვი არ უნდა? ვის გაუგია ეს? რას ქვია მამას ერთი ლეკვი? დედასთან უნდა გაიზარდონ ლეკვები და როცა გაიზრდებიან, მერე თვითონ გადაწყვეტენ უნდათ თუ არა მამა, რას არა, ეხლა მე ვერ გავიგე ცოტა მეკა ეს. ერთი წამი მოიცადე დედა მიტრაშუნო სადაც უნდა, როგორც უნდა, ვისთანაც უნდა და მამას შვილი ენატრებოდა ეს არ ცოტა ვერ გავიგე. ერთი წუთი. გისმენ? ერთი წუთი. ჩვენ მოვიდეთ აქ, ჩვენ დავფეხმძიმდეთ, ჩვენ გაგვიჩნდეს ტრიები, ჩვენ დაგვიცივდეს ფეხები, ჩვენ ვიმშობიაროთ და ლეკვი კიდე თქვენ უნდა მოგცეთ. უნდა. კაი, დაწყნარდი. ლუსი, მოდი აქ. კვაზი, მოდი არ არის ეგ ჩვენი შესაძლებელი. კაი რა, გეხვეწები ახლა რა. მივხედავ რა შენ ხო რა კვაზი, მოიყვანე. კვაზი, მოდი ეგრე მოდი, კაცო არ არის. კაი, მოდი ცივწყალში ჩაგსვამე. კაი, მიდი მიხედე მაშინ, რა. შენ ყოჩა, კარგები აგირჩებია ბექა. კვაზი, გამოდი აქეთ. ახ ჩემი. მაპატიე ჩემო ძმაო რა, რა. არა, შეგა შუაში ხარ ძმაო ზოგადად. არ მინდოდა ესე რომ გამოსულიყო მართლა. ო, დავრჩით ესე ჩვენ, ესე იგი, ხო? გავქნათ. მე და შენ? არა ძმაო, რა მე და შენ, ძაღლებზე ვიძახი, კაცო, რა მე და შენ. აა, ისა. ბიჭო, რავი, თუ გინდა მეუღლეებს არ უთხრა და საღამოს გამოვასეირნოთ მეც და შენც ისე ჩუმად და რაღაცა შევახვედროთ რა. ა მე გამოვიყვანო? ხო რა. ჩაიწერე ჩემი ტელეფონის. მაშინ როგორ ჩავიწერ, იცი? თუ არ გაგიტყდება, მეუღლემ რო არ გაიგოს რა, ხადავში კი ბექა ესე ჩავწერ რა. ხადავში კი ბექა, კი ბატონო. ხადავში კი ბექა. ხადავში კი ბექა. სად შევხვდეთ? 112-თან. 112-თან, 112. კაი, აბა კარგი. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.